tam ogledzi. Manam de da mere. Manam de ese igi aris sabavsho medicina, rats me mekheva. Chemi bendi. Sadats tskhorobdit khan aragvis pirshi, khan moskovshi, khan pitershi. Da nu aketebdit chem musikas, ra mshenivrat qolaperi. Ცალკეულად ცხოვრობდით, ანუ განსხვავებულად ყველასგან, იმიტომ რომ ყოველთვის მირჩევდით ისეთ ადგილებს, სადაც ხალხთან დიდი კონტაქტი არ ქონდა. ეხლა რაც შეეხება ატმოსფეროს, თქვენთანაც მოგეხსენებათ რა იყო 90-იანებში, ალბათ. Და მე მაგალითად ყურადღებას არ ვაქცევ. რაც კი ნა ის ხდებოდეს, მე ჩემთვის ვარ სხვა რამეს ვაკეთებ. ეს იყო მანამდე. Mere დაიწყო სამოქალაქო ომი. Და რახან ზვიად გამსახურდია იყო ჩემი ნათლია. Მე დამზდევდა ყველა. მხედრიონი, ის მეორეები და იარაღით დავდიოდი. მესროლეს რამდენჯერმე. სახლი დამეჭეს ერთ-ერთი. Და ნუ მეთქი სადაც არ არის ჯობს, გაცლას ჯობს. Და დავდი ლონდონში. ესე იგი, ეს არის უკვე მერე ლონდონში. ლონდონში რა მოხდა? იქ არავინ არ მყავდა. უბრალოდ პირდაპირ ჩავედი. ჩემ მეუღლესთან ერთად. და გამირეკა ვინმე ჯეფმა. ქვია ჯეფი. ფანტასტიური ადამიანი. რომელმაც მითხრა, რომ სტუდიას მოგცემო ეხლავე ლონდონშიო, რა შემა მეგობარმა გიაო, მომასმენინა შენი მუსიკა, ძალიან მომეწონაო. და აჰა შენ სტუდიაო, შუაგულ ლონდონში. Ну, ეგრე დაიწყო მერე. Და თქვენ არ ვიცით ეხა, იცით თუ არა, მაგრამ ძალიან დიდი მუსიკალური მიმდინარეობაა, ქვია grime. და ეს არის ახალგაზრდებისთვის, კლუბებისთვის. ჩვენ დავიწყეთ ეგ მიმართულ ლონდონში. ფუცი, DW, დიზი რასკლ, ეგ ყველა ჩვენი ხალხია. და ესე უცებ აღმოჩნდი აბსოლუტურად ურბანისტულ სიტუაციაში შუაგულ ლონდონში. ნუ ეს გაგრძელდა 30 წელი. ოსტათი წელი ცოტა ბევრი არ ცხოვრობ საერთოდ მაგდე ხა. ლონდონი შემიყვარდა, ლონდონი შეგიყვარდება. იმიტომ რომ ძალიან საყვარელი ქალაქია. მე ხა ვარ ლონდონელი. და აქ ვისვენებ უბრალოდ, აგარ აგზევა რა, ეს არის აგარაკი. და ცხოვრებს უვლი რაღაცას ცოტას ვისვენებ ლონდონისგან. ლონდონი არის ძალიან სტრაფსტრაფი რა. აქ არის პირიქით, ნელ-ნელი. და კარგია ეს კონტრასტი, რომ სტრაფისგან გადმოერთვები ნელზე. რა ვქენი ხა ლონდონში? Ну, სამი სტუდია ჩამოვაყალიბე, რომელიც დღემდე მუშაობს. Და ეგ არის და ეგ. ეგ იყო მერე.